რატომ გემართებათ ასეთი საქმე? მიყვირს მეტბანი, ნამეტანი მიყვირს და მწრინს. ჩემი სიტყვა, ცოცხლები ვერ გადამიჭერი, თუ ეს შეჩვენებულებო. Ну гешиния шило, მე შეგარიგე ფეთენასთან. Მე დოუჩოკე, ხო? მე დოუჩოკე და ისე შევეხვეწები კაპატიოსდებაში, ასეთი როლი ჯერ არ მქონდა. ეცი რა რამ თან მიხარია და თან ძალიან საპასუხოს მგებლად ჩემთვის, რომ მიხელა რაღაცას მომდოს. თავარ დარბაში დაბზარულია ჭერი ვეჩ შამოფერილია და საშიშროება არის იმისი, რომ ჩამოიქცეს და მაურებელს და ეცეს აუზე. Потом вы дахурулия дарбази маурэблистус да ჩვენთვისაც. А камди არ არის საშიში. Ай, მე რე უკვე საშიშია. ასე რომ ჩვენ სპექტაკლისთვის ამას თეთრ იმას ვაფარებთ ხოლმე. ნაჭრს, რომ არავინ არ დაჭდეს. Ай, უყურე, ай, აქ უკვე ახალი ბზარია. Ай. Ай, ამიტომ ай, აქ კატეგორიულად არ შეიძლება, რომ აყურებები დაჭდეს. Ай, ჩვენ ადრე ქონდა აი უკან დარბაზი. დარბაზი არა, პატარა სცენა არის რა და მე მგონი იქ მოგვიწევს თამაში. აქ დავდგამთ სკამებს, აქ მომაწყობთ სცენას, ალტერნატიულ სივრცეს. ეს არ არის ახალი, მთელს მსოფლიოში უკვე აპრობირებული მეთოდია, საინტერესოა რომ მოირგო სივრცე, ითამაშო სივრცეში და ჩვენ ამჟამად მოვირგებთ ამ სივრცეს. თეატრი არ არის მარტო შენობა, ჩვენ სპექტაკლებს ვითამაშებთ ნებისმიერ სივრცეში. ჩვენ თქვით, რომ არ იყოს რაიმე ალტერნატიული სივრცე, გავალტე ქუჩაში ვითამაშებთ. თეატრი არც ერთ შემთხვევაში არ გაჩერდება. მე თავად ხედავ და პირში გეუბნები. ამას რომ რამე დამარხო. ხო. ცოცხალი ვერ გადამირჩებით ორივე.